მოგესალმებით. Ვაგრძელებთ ვებინარების სერიას აბიტურიენტებისათვის ფიზიკაში. Ეს გახლავთ რიგით მეცხრე ვებინარი, რომელსაც წარუძღვები მე, ზურა ბერია, მასწავლებლის სახლის ფიზიკის ექსპერტ-კონსულტანტი. დღევანდელი ფიზიკის ვებინარის თემა არის ოპტიკა. გაგიზიარებთ ახლა პრეზენტაციას. Moklet განვიხილოთ თეორიული ნაწილი, მხოლოდ სუბუქად შევეხები და ძირითადი აქცენტები გავაკეთოთ ამოცანებზე და საჭირო თეორიული მასალა გავიხსენოთ ამოცანების ამოხსნის პარალელურად. Ესე ჩვენი მეცხრე ვებინარი აბიტურიენტებისათვის. Მოკლედ ჩამოთვლინ ძირითად თემებს, რომელიც შედის ოპტიკაში, რომლებიც უნდა იცოდნენ აბიტურიენტებმა, რომ შეძლონ ამოცანების ამოხსნა, რომელიც არის ოპტიკის ნაწილი ერთიან ეროვნულ გამოცდებზე. Პირველი დიდი მსხვილი თემა ოპტიკაში, რომელსაც გავდივართ თეორიაში, ეს არის სინათლის რთივი გავრცელება და აქედან შედეგად მიღებული ჩრდილები. Ორი სიტყვით ვიტყვირო, ჩრდილი არის ორი სახის იმისგან დამოკიდებულებაში, თუ როგორი სახის სინათლის წყარო გვაქვს. Არსებობს წერტილოვანი წყაროები, როდესაც სინათლის ზომებს უგულებელყოფთ, ჩვენ სინათლის წყარო ზომებს უგულებელყოფთ. Ამ შემთხვევაში მიიღება ჩრდილი, რომელიც არის მკვეთრი საზღვრის კონე ბნელი ნაწილი და ღია ნაწილი, ანუ იქ არ გვაქვს ნახევარ ჩრდილები. Თუ სინათლის წყაროს აქვს რაღაც ზომები, რომელიც უნდა გავითვალისწინოთ, და ამის პირობები კიდე ცალკე არსებობს, რა შემთხვევაში გავითვალისწინეთ სინათლის წყარო ზომას და რა შემთხვევაში არ ვითვალისწინეთ. Ამ შემთხვევაში სასრული ზომის მქონე სინათლის წყარო შემთხვევაში ვღებულობთ ჩრდილებს განათებულ ადგილს, ვთქვათ ეკრანზე, როდესაც ვანათებთ რაღაც ხელს, და ასევე ვღებულობთ ნახევარ ჩრდილებს, რომლის მიზეზიც გახლავთ ზუსტად სინათლის წყაროს ზომები. Ანუ ესეთი რამდენიმე სახის ჩრდილები არის სინათლის რთივი გავრცელების შედეგად მიღებული. შემდეგი ნაწილი ოპტიკაში, რომელსაც ვსწავლობთ, არის არეკლის კანონები, და ეს არეკლის კანონები იმედია გახსოვთ კარგად, დაცემის და არეკლის კუთხეები, რომ ერთმანეთის ტოლი არის. Აქვე განვიხილავთ ყელს არკეებს და ეს დავამატებ მხოლოდ, რომ არეკლის კანონებში არ დაგავიწყდეს, რომ კუთხე აითვლება არა ზედაპირის მიმართ, არამედ ზედაპირზე დაშვებული მართობის მიმართ. Თუ სხეულის ზეეცემა სინათლე, მაშინ დაცემის წერტილში აღმართავთ მართობს და დაცემის და არეკლის კუთხეები, რომლებიც ერთმანეთის ტოლი არის, ეწოდება ეს კუთხეები არის მართობსა და დაცემულ სხივ შორის კუთხე არის დაცემის კუთხე და არეკლის სხივსა და კვლავ მართობს შორის კუთხე გახლავ არეკლის კუთხე და ეს კუთხეები ტოლია. Და მარემ იმასაც ვიტყვი, რომ დაცემულ და არეკლის სხივებზე და მართობზე გაივლება სიბრტყე, ანუ ისინი ერთ სიბრტყეში მდებარეობენ. Ეს რაც შეეხება არეკლის კანონებს, და არეკლის კანონებშივე განვიხილავთ ხოლმე ჩვენ ყელს არკეებს, რომლებიც არის ხშირად ხდება ამოცანები ყელს არკეებზე ოპტიკის ნაწილში, ერთიან ეროვნულ გამოცდებში. ჩვენ სხვა სახის არკეებს აქ არ განვიხილავთ ხოლმე, სფერული არკეებიც არსებობს, მაგრამ ეს პროგრამის გარეთ არის და არ ხდება ამ ამოცანებში. შემდეგი ნაწილი ოპტიკაში, ეს გახლავთ გარდატეხის კანონები შედარებით რთული არეკლის კანონთან. გარდატეხის კანონი არის დაცემის და გარდატეხის კუთხეების ერთმანეთზე დამოკიდებულება, რომელიც უკვე პროპორციულია გარემოთა გარდატეხის მაჩვენებლების შეფარდების. აქაც მართობებზე და დაცემულ და გარდატეხის სხივებზე ერთი სიბრტყე გაივლება. კიდევ ერთხელ გარდატეხის კუთხეები აითვლება ასევე არა ზედაპირის მიმართ, გამყოფი საზღვრის მიმართ, არამედ ამ დაცემულ წერტილში აღმართული მართობის მიმართ. ამასაც ამოცანებში უფრო დაწვრილებით შევეხებით. ეს გახლავთ გარდატეხის კანონი და გარდატეხის კანონების შემდეგ მოყვება ლინზები. ლინზები ასეთი დიდი მსხვილი თემა არის ოპტიკაში. არსებობს, იცით, ლინზები, ჩვენ განვიხილავთ ხელლინზებს, როდესაც
linzis zoma misis keze gazilebit mediari, ხელიძებში ვასხავებ შემკრებდა გამბნევ ლინზებს. Იმის მიხედვით შუა ნაწილი უფრო მეტია თუ განაპირა ნაწილების სისქე ლინზაში. ლინზა არის შემკრებიც და გამბნევიც და ხშირად ხდება ამოცანები ლინზებში გამოსახულებების აგებაზე და ეს გამოსახულებები აიგება გეომეტრიულად, გეომეტრიული წესები არსებობს მისი აგების, თუმცა არსებობს რაღაცა კონკრეტული შემთხვევები, რაღაც პირობები, რომლებიც თუ გვემახსოვრება, რა შემთხვევაში მიიღება მაგალითად შემკრებ ლინზაში გადიდებული გამოსახულება, რა შემთხვევაში მიიღება შემცირებული გამოსახულება, რა საზღვრებში უნდა იყოს საგანი მოთავსებული ლინზიდან, როდის მიიღება შემკრებში წარმოსახვითი გავსი პირობები არის გამნევი ლინზისთვისაც. ეს წესები თუ გვემახსოვრება, გაცილებით სწრაფად და ეფექტურად ამოხსნით ხოლმე ამოცანებს. აი ამ პირობების ცოდნის შემთხვევაში. ეს რაც შეეხებოდა ლინზებს. საერთოდ ის ოპტიკა, რომელსაც ჩვენ სწავლობთ სასკოლო პროგრამაში, მას მეორენაირად გეომეტრიულ ოპტიკას ეძახიან, უწოდებენ. რადგანაც ეს ოპტიკა ძალიან ახლოს არის გეომეტრიას, უფრო სწორად გეომეტრიის კანონები კარგად გამოიყენება ოპტიკის ამ ნაწილში, რთივ ოპტიკაში და გეომეტრიის ცოდნა ძალიან გვეხმარება ამოცანების ამოხსნისას, ოპტიკის ამოცანების ამოხსნისას. აი ეს მინდოდა მოკლედ ორი სიტყვით მეთქვა თეორია, რომ ბევრი დრო არ დავკარგო და მაქსიმალურად შევეცადოთ, რომ ამოცანების ამოხსნაზე გადავიდეთ და ეს დრო გამოვიყენოთ ამოცანების ამოხსნაზე. შემდეგი ნაწილი გახლავთ ოპტიკის ამოცანები. როგორც ატყობ, ჩვენ უკვე აღარა გვაქვს მექანიკა, ამიტომ აქამდე არსებული ვებინარები, რომელიც ჩავატარეთ, იყო მექანიკის ნაწილები. ეხლა გადავედით მექანიკის გარეთ, გავედით და ეს გახლავთ ზუსტადაც ოპტიკა. ოპტიკის ამოცანები. მოდით ეხლა მე გაგიზიარებ წინა წლის ტესტებს, დავიწყებ 2019 წლის ტესტებიდან, უახლესი ტესტებიდან და გავყვები ესე. ნელ-ნელა მას. ახლა გაგიზიარებთ მე თქვენ ტესტებს. ერთი წამი. გახლავთ ტესტები. ეხლავე. ერთი წუთით და ეხლავე გადავალ ჩვენ ტესტებს. აი ესეც ჩვენი ტესტები. კი ბატონო, აი დავიწყეთ 2019 წლის ტესტებიდან. 2019 წლის ტესტებში ოპტიკაზე გახლავთ პირველივე ამოცანა, დავალება 1. ეს გახლავთ 2019 წლის ტესტები და ეს არის პირველი ამოცანა, რომელიც უკვე არის ოპტიკაზე. ცოტა გავადიდებ, ჩავთავ ჩვენს კალამს. და დავაკვირდეთ. დავალება პირველი გამბნევ ლინზაზე დაცემულია სხივი 1, რომელიც გამოსახავს სხივს ლინზაში გავლის შემდეგ. ანუ გვაქვს 5 პასუხი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე და მეექვსე. 2-დან 6-მდე და აქედან უნდა ავარჩიოთ სწორი პასუხი. აი დასაწყისში მე რომ ვახსენებ, ჩვენ თუ რაღაც წესები გვემახსოვრება ოპტიკის რაღაც წესები, თქვა ლინზაში სხივის გავლისას რაღაც წესები არსებობს. აი ეს წესები ძალიან დაგოხმარება, რომ სწრაფად გავარკვიოთ, რომელი არის აქედან სწორი პასუხი. მაგალითად, პირველი ის არის, რომ გამნევ ლინზაში ნებისმიერი სხივი, რომელიც გაივლის, თუ ის არ გადის ლინზის ცენტრში, ხომ აუცილებლად გარდატყდება. გამნევ ლინზაში აი ეს პირველი სხივი გარდატყდება მარცხენა მხარეს, ანუ ზევით გადაიხრება, შემკრები ლინზა რო ყოფილიყო, ქვევით გადაიხრებოდა. ანუ მეექვსეს ზევით უნდა იყოს
დაბნეული სხივი, გარდატეხილი სხივი, მეექვსე სკვევით მოხდებოდა, რომ ყოფილიყო შემკრებილი და ნუ გამნევილი ზა არის, ვიცით. ესე იგი, მეექვსე პასუხი ავტომატურად ამოვარდა. Არ არის მეექვსე პასუხი. Კი ბატონო, მეორე წესი რაც არის, ჩვენ რომ ლინზაზე, ანუ აი ეს მოდით მეექვსეს გადავხაზავ და ვიტყვი რატომაც, იმიტომ რომ ეს მეექვსე სხივი პირველის გაგრძელებაა და ის არ გადაწყდება. ამიტომ მოდით მეექვსე პასუხი აი ესე გადავხაზოთ. Შემდეგ რომელი შეგვიძლია კიდევ ამოვაგდოთ. ჩვენ აი ამ ლინზაზე, გამბლენულ ლინზაზე თავარი ოპტიკური ღერძის აი ესეთი პარალელური სხივი რომ წამოსულიყო, დაცემულიყო, ხო? ის რა თქმა უნდა ზევით გარდატყდებოდა, გაიშლებოდა სხივი ლინზაში გავლის შემდეგ, ოღონდ ისე გაიშლებოდა, რომ მისი გაგრძელება ფოკუსში მოხდებოდა, აი F-ში გამოივლიდა, რომელიც გახლავთ ორის გაგრძელება აქ. ანუ მეორე პასუხი იქნებოდა იმ შემთხვევაში, თუ ლინზას დაეცემოდა მისი მართობული სინათლის სხივი, ანუ მთავარი ოპტიკური ღერძის პარალელური, აი ასეთი, რომელიც მე დავხაზე. Მაგრამ რადგანაც ეს ლინზა კუდისა სხივი, პირველი სხივი ეცემა კუთხით ლინზას, ამიტომ მეორე პასუხიც ვერ იქნება სწორი. ამასაც ამოვაგდებ და მოდი ზედმეტ სხივებს მოვაშორებ ახლა აი ასე. Ანუ პირველი და მეექვსე და მეორე ავტომატურად გამოვრიცხე. ეხლა გავაგრძელოთ კიდევ შემდეგი დაგვრჩა სამი პასუხი, რომელთან შედარებით ადვილად ამოვირჩევ. შეიძლება კიდევ მოგძებნოთ რაღაცა პირობები, რომელიც ამას კიდევ უფრო შეგვისუფუქებს და გამოგვირიცხავს, მაგრამ ეხლა გადავიდეთ მოდით პირდაპირ პასუხის მიღებაზე. აი ეს სხივი, რომელიც პირველის გაგრძელება არის, გარდატეხილი სხივი ლინზაში გავლის შემდეგ. მისი გამოგრძელება უკან, ანუ წარმოსახვით რომ გამოვაგრძელოთ უკან, თქვათ მეხუთე, მეოთხე ან მესამე, ამ სხივმა უნდა გაიაროს იგივე წერტილში, რომელშიც გაივლიდა ფოკალურ სიბრტყეში, აი ამ სიბრტყეში, აი ეს ცოტა ვხაზავ, აი ამ ფოკალურ სიბრტყეში გაივლიდა პირველის პარალელური ის სხივი, რომელიც გადის ცენტრში, მთავარ ოპტიკურ ღერძზე. მოდით აი ეს ევიზამე ახლა შეგვეცდები სახაზავი გამოვიყენო, აი ასე. აი ასე. ცოტა ძნელი დასახაზი აქ ესეთ პირობებში, მაგრამ ვეცდები რომ დავხაზო. ანუ პირველის პარალელური სხივი გავავლოთ, აი ასეთი. აი ბატონო დაახლოებით არის, რომელიც ვიცით რომ გარდატეხის გარეშე გადის მაშინ ლინზაში, აი სადაც ეს სხივი გადაკვეთს მთავარ ოპტიკურ ღერძს, ისაც ფოკალურ სიბრტყეს, აი ამ წერტილში უნდა მოხდეს აი ამ პირველი სხივის გარდატეხილი სხივის გამოგრძელება უკან, ანუ აი აქედან რომ გავავლოთ ჩვენ ახლა გამოგრძელება, ხედავთ რომ ის ემთხვევა მეოთხეს. აი მეოთხე არის სწორი პასუხი. ესე იგი მოკლედ რომ შევაჯამოთ, პირველი სხივი ისე გარდატყდება ლინზაში, რომ მისი გამოგრძელება უკან უნდა გავიდეს იმ წერტილში ფოკალურ სიბრტყეში, სადაც გაივლის პირველი სხივის პარალელური სხივი თან ისეთი, რომელიც გადის ცენტრში, ო ცენტრში, ლინზის ცენტრში. ლინზის ცენტრში გადის აი ეს X სხივი, ასე დავარქვათ. პირველის პარალელურია იგი და იგი აი ამ ფოკალურ სიბრტყეს კვეთს აი ამ წერტილში, ვთქვათ რაღაცა A წერტილში. აი ამ A წერტილშიც უნდა გადიოდეს გარდატეხილი სხივი, პირველის გარდატეხილი სხივი, რომელსაც გამოვაგრძელებთ უკან, აი აქ. ესე იგი მეოთხე გახლავთ ჩვენი ამოცანის სწორი პასუხი და ეს არის G. გადავამოწმოთ მაინც. პირველი სწორი პასუხი გახლავთ G. იმედია გასაგებად ახსენით. გადავიდეთ შემდეგ ამოცანაზე. მეორე შემდეგი ამოცანა ოპტიკის გახლავთ აქვე მეორე ამოცანა. აი ბატონო. მოდით ახლა ეს გავარჩიოთ. რომელ წერტილში მიიღება A წერტილის გამოსახულება ლინზაში. ეხლა იმედია გახსოვთ, რომ აი ეს აღნიშნა ლინზაზე რაც არის, აი ეს ის არის. გვეუბნება, რომ ეს ლინზა გახლავთ შემკრები ლინზა. ამიტომ ლინზაში გამავალი სხივები იკრიბებიან, არ გაიშლებიან. გადაიხრებიან
ცენტრისკენ, მთავარი ოპტიკური ღერძისკენ ასე და. Ეხლა გავარჩიოთ აქ აწერტილში გვაქვს საგანი, რომლის გამოსახულებებიც აგერ არის მოცემული პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე. Რადგან ლინზა გახლავთ შემკრები და ეს საგანი იმყოფება ფოკუსის გარეთ, მისი გამოსახულება უნდა იყოს აუცილებლად ნამდვილი ლინზის მეორე მხარეს, ესენიც უნდა გვახსოვდეს ლინზის მეორე მხარეს და უნდა იყოს ამობრუნებული, ანუ უნდა იყოს თავარი ოპტიკური ღერძის ქვემოთ. Ასე რომ პირველი, მეორე და მესამე ავტომატურად გამოირიცხება და დაგვრჩება მეხუთე და მეოთხე. აი ეს ორი პასუხი. აი მეტად ეხა რაღაცა წესების ცოდნა გვიმცირებს ასარჩევ პასუხებს. მეოთხე და მეხუთე არის. Ეხლა ეს შემდეგ როგორც გავაკეთოთ, ალბათობას ყოველ შემთხვევაში ვზდით იმისა, რომ სწორ პასუხს შემოვხაზავთ, მაგრამ ცხადი უნდა ამოხსნა და ისინი ვიდეთ სწორ პასუხამდე. Ეხლა კიდევ გავიხსენოთ რაღაცა წესი. Თუ გვახსოვს, რომ საგნის გამოსახულება ნამდვილი საგნის გამოსახულება შემკრებ ლინზაში დამოკიდებულია საგნის მდებარეობაზე და ვიცით, რომ თუ საგანი მოთავსებულია ლინზიდან F-დან 2F მანძილზე, მაშინ მიიღება გადიდებული გამოსახულება, თუ 2F-ის გარეთ არის, მიიღება შემცირებული გამოსახულება. 2F-ში თუ იმყოფება საგანი, ხო? მაშინ ის 2F მანძილზე ლინზიდან, მაშინ მისი ზომები არ იცვლება, იგივე ზომის გამოსახულება მიიღება. ახლა დავაკვირდეთ, აი ჩვენი საგანი 2F-ის, საგანი პეტილი, რომლის გამოსახულებასაც ვეძებთ, 2F-ზე გაცილებით შორს არის ლინზიდან. ანუ მანძილი აი 2F-ი აქ გახლავთ, ეს კიდევ უფრო შორს იმყოფება. ამიტომ მისი გამოსახულება უნდა იყოს შემცირებული. ანუ აქ იგულისხმება ისიც, რომ მისი დაშორება მთავარი ოპტიკური ღერძიდან, აი ეს გამოსახულების დაშორება უპირველესად უნდა იყოს უფრო ნაკლები, ვიდრე აწერტილის გამოსახულება დაშორება მთავარი ოპტიკური ღერძიდან. 4 და 5 თუ დავაკვირდებით, 4 უფრო ახლოს არის მთავარ ოპტიკურ ღერსთან, ვიდრე აწერტილი მთავარ ოპტიკურ ღერსთან, ანუ აი ეს მანძილი უფრო მეტია ვიდრე ეს მანძილი, ხოლო 5 უფრო შორს არის, აი ეს მანძილი უფრო დიდი არის ვიდრე ას დაშორება. აქედან პირდაპირ შეგვიძლია დავასკვნოთ, რომ სწორი პასუხი არის 4, რადგან უნდა იყოს შემცირებული გამოსახულება, ან მთავარ ოპტიკურ ღერსთან უფრო ახლოს უნდა იყოს ჩვენი გამოსახულება, წერტილოვანი გამოსახულება, ვიდრე იყო თვითონ რეალური გამოსახულება მთავარი ოპტიკური ღერძიდან დაშორებული. ანუ ისე რომ არაფერი არ აგვიგია, მივედით სწორ პასუხამდე, რომ არის 4. გადავამოწმოთ ყოველი შემთხვევისთვის მეორეში 4 კი ბატონო. ეს აი ეს მსჯელობით მივედით. ახლა მეორე გზა არის ის, რომ ავაგოთ გამოსახულება და ისე ვიპოვოთ. ვისაც ეხერხება ხაზვა და მოუხერხდება თქვათ გამოსახულება დახაზვას ისე მივა პასუხამდე. მაგრამ დახაზვას რომ ვერ მოახერხოთ, აი ესე თეორიული მსჯელობით შეხედვას ნახაზზე ყურებით შეგვიძლია ვიმსჯელო და ავარჩიოთ სწორი პასუხი. ნახაზ თუ დავხაზავთ, მაშინ უნდა გავუშვათ პარალელური მთავარი ოპტიკური ღერძის ლინზაზე, რომელიც გავატაროთ ფოკუსში, აი ასე. კი ბატონო, შემდეგ მეორე გავატაროთ ლინზის ცენტრში, ასე. აი, რომელიც 4-შიც გადის და 5-შიც გადის, ესე იგი ჯერ აი ეს მეორე სხივი რომ გაგვეტარები, აი ეს X სხივი, ხო? 4-ზე და 5-ზე გაივლიდა და ასარჩევი გვექნებოდა მაინც ამ ორიდან, მაგრამ თავარი ოპტიკური ღერძის პარალელურს, რომელიც ფოკუსში გადის შემდეგ, გარდატეხის შემდეგ ვიცით, ამას თუ გავავლეთ, ის 4-იანში გაივლიდა ამ ორი სხივის თანაკვეთით, გარდატეხილის და თავარ ცენტრში გამავალის მივიღეთ პასუხს, რომ ჩვენი გამოსახულება, ნამდვილი გამოსახულება ამ შემთხვევაში გახლავთ 4-იანი. ესე იგი გეომეტრიულადაც მივალთ სწორ პასუხამდე და მსჯელობითაც შეგვიძლია მივიდეთ სწორ პასუხამდე. ასე რომ მქონდეთ ხედველობაში ორივე გზა შეგიძლიათ გამოიყენოთ. ორივე გზას გამოიყენებთ, რომ გადაამოწმოთ პასუხი, ეგ კიდევ უკეთესია დროთ უგექნება მაგისი გამოცდაზე. ეს მეორე. შემდეგი გახლავთ 43. აბა წავიდეთ ქვემოთ.
Prisami amotanah, siradaris holme, eronul gamutsteze, eftian eronul gamutsteze, optici dan zogger meti, zogger naglebi. Am șem schoași, meseți, șendi ormozda, mesami amotana. Deci, stavi git hot ori sargidan, erterti horizontaluri sirtreși, a es horizontaluri sirtreși, erti sarge, meoregi, ozdat, gradusiani, cutritari, tahrili, simpris, horizonti sargi, ai ori sargi, te guax. Horizontaluri sargi, gazdele, baze, sarge, bis gada, cueti, fidan, de manzil, zianu, ai desmi, miti tebulie na haze, devs, mi rezomis, scheuli. Și filet nahazi, da, hedat nahazi. Am scheulzie la paragia în țire zomi și avi patara quadrati, iar și tahazuli. Scheuli din gamusuli schive, bicveda sarges, pildabir arhudebanu, pildabir es sarges gagzele bazi, ameton pildabir am sagan scamus sarges și verdavi nahav. I se des, nu masat zomebi a chatolotru arag. Rasas vret mandrili sargev și scheulis pirvel gamosahulebev șoris. Ai sa cum abise te amuțan ați fota șarian i-a zărcat. Anu sargev și scheulis pirvel gamosahulebev șoris. Ai pirveli gamosahuleba tucat zeda sarge și șegulia advilat vipovod. Am isatis rari sa ciro. Șegulia ta ușuat martovi, hai ase. Cavac de lotes martovi. Sargidan meorem hares, aiase, da, ahlobit aiase mova, da, ușot akaris, da, aia gikneva, sagnis gamosahuleba, pirveli gamosahuleba, zeda sargeshi, modi amaz daurkvat, zeda, amaz daurkvat, kveda. Es ikneva zeda sargeshi, pirveli gamosahuleba. Magram, pirdapir pirveli gamosahuleba, kveda sargeshi, am horizontalul sargeshi, ase am sagnis, ar gamochteva, imtor ustat sargis gaholeba zedet. Mashi pirvel gamosahuleba, zmoktsem, tviton ayam, zeda sargis, pirveli gamosahulebis gamosahuleba, anu ayes, rats miviket ekhla zeda sargeshi, modi davarkvat mas a gamosahuleba, ay misi gamosahuleba unda mivigot kveda sargeshi, amiton akedan unda daushvat. Ase martovi kveda sargeshi, svanairat e sagani ar gamochteba, shemdeg gavagzelot is igivenairat kvemot, nu daushvat igive manzilia, da ayes manzili aris pirvel gamosahulebebs shoris manzili. Anu sagnis gamosahuleba zeda sargeshi atsertilshi rom miigeba, misi gamosahuleba kveda sargeshi ari kveda sargis pirveli gamosahuleba. Aiese, am tot avut ideea noastră de aiese, pentru noi este important. Am as realul zomers mirce, este zame de aiese. Este absolut atât, tot au problemat, tot au hazar. Și pentru noi, ai modet aiese, ich neva, este gamosahuleba. Aiese ar ispirueli gamosahuleba, da be ar ispirueli gamosahuleba, kveda sargeshi, da. Aia manzis guegit heven, eha ce rog absadulot, adam sargende, kveda sargende, manzili da urze gavam ravlot, esik neba adam descertilev shoris, gamosahulebev shoris, manzili. Eha gadaotivar tuke geometriaze, agujeloba, agujirdeva, magrav shegulia geometriulei gansadulava, gavaketov, gelobita ardavtero, dida darari esagiro. Eha davakurtet aia manzils sagnida zeda sargende. Es manzili ari orma gaga aghebuli atsertilande, anu sagnidan atsertilande aris, ai es sarkemde manzili gaormagebuli. Es gakhlavt martkutkha samkutkhedi, marti kutkhi ari, es gakhlavt katedi, modit ese davarkvat, h1-i amanzis, h1-i ikneba hipotenuzis nakhivari, radgan aris 30 gradusiani katedis kutkhis tsin debare katedi, shesavamisvat h1-i ikneba, modit tsinidan miuter. Des nahevari. Igive manzilia asherti aieset, amitom sagnitan azerti lande, manzilim tliana dikneva ashi. Aieset davi mahsoro. Avar zelo dehla sagnitan, agamusahulebidan, horizontalur sarkemde, ai tezerti lande, asut kod manzili gavsatrot. Isev guax, modit amasat rame asus davarkmev,
ca să davar cu atac, davaterot ca a se samputhedi cu la mart cu ha samputhedi, ez marti cu hega hlav, ez tu os dat gradusi ani cu hei, cu este knebo da samut gradusi ani cu hei, sinam gelobidan, ez are samut gradusi ani da, mașin adan sem de manzili modi ași davar cu adama zidi ași, ikneba ra, ez ikneba da aș piruelia kirtian davarba, Odit mașina mas aș mi ure davar kadrom ar davar viotes ceni arnișnebi aiez aș mi ure risi toli ikneba aș mi ure toli ikneba ka a ces matkutkha samkutkhedidan hipotenuza gavamravlot aș mi ure mopirdapire kutkhis sinus ze anu hipotenuza gakhlav aș pirveli igive de ai akedan Aș pirueli, obodișit, ori aș pirueli, ucați ravad, ori aș pirueli, anu, acaz aș pirueli, da, acaz, da, adan, am de manziliari de lianat, anu, adan, sem de manzili, ikneba, adan, am de manzili, anu, de, ca v-am ravad, sinus, samut, gradus, de, romelis, imedia, kvasos, esvi, sami, ortan, ajamis, olia. Eze gidan, adan, sem de manzili, გვახვალთ D გავამრავლოთ ფესვი 3 2-ზე. Მაგრამ A-დან C-მდე რაც არის იგივე მანძილია C-დან B-მდე, ანუ A-დან B-მდე მანძილი მთლიანად იქნება 2H-მეორე. A-დან B-მდე მანძილი, რასაც გვეკითხებიან აი პირველ გამოსახულებებს შორის, იქნება 2-ჯერ H-მეორე, ანუ 2-ჯერ D გავამრავლოთ ფესვი 3 2-ზე და აღარ გვინდა ის ორიანები შეიკვეცება და D ფესვი 3-ზე. ან პირიქით ფესვი 3 D-ზე და ეს უნდა იყოს სწორი პასუხი D. გადავამოწმოთ 53-ში გახლავთ D. კი ბატონო. აი ასე ეს გეომეტრიის ამოცანა ფაქტიურად, ოღონდ ფიზიკის ნაწილი ის რომ გამოსახულებები სწორად ავაგოთ და ორი სარკებოა კუთხით და აქ უნდა მიხვდარი კავით კიდე იმას, რომ აწერტი D ჰორიზონტალურ სარკეში პირველ გამოსახულებას მოგცემ და Z და სარკის სარკეში მიღებული გამოსახულების გამოსახულება. ანუ აი ეს B წერტილში მივიღებთ. კარგი. გადავიდეთ შემდეგზე. მე 19 წლის ტესტებში ამოვწურეთ ოპტიკის ამოცანები, ახლა გადავიდეთ მოდით 2018 წლის ტესტებზე. 2018 წლის ტესტებზე. Აი ეს გახლავთ 2018 წლის ტესტი. Ой, უკაცრავად 13-ზე გადავედი. 2018 აი ეს უნდა იყოს 18 წლის. Კი ბატონო, ეს გახლავთ 2018 წლის ტესტი. 2018 წლის ტესტში პირველი ამოცანა ახაც პირველივე არის ოპტიკის. Აი ეს გასახურებლად ადვილი ამოცანა. Არჩიეთ რომელია ნახატზე მოყვანილი ფიგურის გამოსახულების ორიენტაცია აქ ტყელ სარკეში, ანუ რომელი არის რეალურად გამოსახულება სარკეში, აი ამ საგნის. Ну აქ რომ არ დავიბნეთ, შეგვიძლია ესე წარმოვიდგინოთ, რომ სარკე გახლავთ სიმეტრიის ღერძი. Ანუ სარკე ში გამოსახულების მიღებისას შეგვიძლია გამოიყენოთ სიმეტრია, სიმეტრიის წესი და ვიცით რომ ათ სარკეზე თუ გადავკეცავთ აი ამ ჩვენ ნახატს და სადაც არის საგანი ის დაემთხვევა შემდეგ გამოსახულებას. აი ახლა რომ წარმოვიდგინოთ რომ გადავკეცოთ, ადვილად მიხვდებით რომ მისი გამოსახულება იქნება A. ანუ ეს გახლავთ სწორი პასუხი. აი ეს. მოდით ჩვენი კალამი გავააქტიუროთ. აი აი ეს უნდა იყოს სწორი პასუხი. ანუ თუ ამას გადავკეცავთ აი ამ ღერძზე, სარკეზე, ეს საგანი აქეთ დაემთხვა ზუსტად აი ამ ნახატს. პირველი სწორი პასუხი უნდა იყოს A და ნამდვილად გახლავთ A. შემდეგი ამოცანა არის 38-ე. ჩავიდეთ ქვემოთ. 38-მდე ოპტიკა არ ხვდება. აი 2019-ში 3 ამოცანა იყო ოპტიკის, 18-ში 3-ია მე მგონი. Ara, ოთხი გახლავთ, მე არის იქ. ქვემოთ ღია ამოცანებში კიდე იმასაც შევეხებით. 38-ე, ჩავიდეთ 38-ეზე. ესეც ჩვენი ამოცანა, 38-ე.
Sinatlis xivi gadadis pirveli garemodan meoreshi. Ai vedat nahaze horizont verticaluri gamqopis sazvari ak pirvel da meore garemos, nu tvat sinatle haeri da shedi sheileba minashi an sarkara aknishnaloba. Განსაზღვრეთ მინიმალური დაცემის კუთხის სინუსი, როდესაც სხივი ვეღარ მოხვდება მეორე გარემოში. აჰა, გასაგებია. ამ შემთხვევაში სინათლე ჰაერიდან მინაში ვერ გადავა, პირიქით შეიძლება მოხდეს, იმიტომ რომ მინის დაცემის გარდატეხის მაჩვენებელი უფრო მეტია ვიდრე ჰაერი, შესაბამისად კუთხე უფრო ნაკლები უნდა იყოს, ამიტომ პირველი გარემო შეიძლება იყოს მინა, მეორე ჰაერი. Ანუ პირველის გარდატეხის მაჩვენებელი გვახსოვდეს უნდა იყოს მეტი ვიდრე მეორესი. ამ შემთხვევაში გვექნება ისეთ მოვლენასთან საქმე, როგორც არის სრული შინაგანი არეკვლა. Ანუ დიდი გარდატეხის მაჩვენებლიანი გარემოდან, როდესაც გადადის პატარა გარდატეხის მაჩვენებლიან გარემოში. Ამ შემთხვევაში ადგილი აქვს სრულ შინაგან არეკვლას რაღაც კუთხეზე. Ანუ რაღაცა კუთხეზე მეტი დაცემის კუთხე თუ გაქვს, სხივი მეორე გარემოში ვეღარ მოხვდება. კი ბატონო. Მოდით, ახლა აი ამ თვითონ აი ამ მოვლენის ახსნა, როგორცაც ჩვენ საკმაოდ გამარტივებულ ვარიანტს ვსწავლობთ სკოლაში, როდესაც სხივი ვერ ხვდება, მაგრამ გარდატეხის და არეკვლის სხივებს შორის დამოკიდებულება, გარდატეხილ და არეკვლის სხივებს შორის დამოკიდებულება ცოტა უფრო სხვანაირი არის და ასე როდესაც ხდება გარდატეხა, ან დროს ხდება არეკვლა. აი უბრალოდ გარდატეხილ და არეკვლის სხივებს შორის თანაფარდობა ინტენსივობის იცვლება. ვისაც დაგაინტერესებს, მე შეგიძლია უფრო ახლოს გაეცნოთ ამ თეორიას. ეხლა უბრალოდ ვიტყვი, სრულ შინაგან არეკვლის კუთხეზე მეტი კუთხით თუ დაეცემა სხივი გამყოფ ზედაპირს, აი ეს კუთხე თუ რაღაცაზე მეტი ექნება, რომელსაც ჩვენ ალფა ნულით აღვნიშნავთ ხოლმე, მაშინ ეს სხივი გაყვება აი ამ ზედაპირს ან დაბრუნდება უკან. კარგი, არგინდა ეს ზედმეტი თეორია, რომ არ დავიდნეთ, ეხლა ნახოთ როგორ ვიპოვოთ დაცემის მინიმალური დაცემის კუთხე, რომელზეც სხივი ვეღარ მოხვდება მეორე გარემოში. ამას ქვია სრული შინაგანი არეკვლის ზღვრული კუთხე, ალფა ნული. დავწეროთ გარდატეხის კანონი, მოდით აი გამოვიყენოთ მთელი სივრცე, რაც გვაქვს, სივრცე უფრო სწორად ცარიელი. Პირველი გარემოდან მეორეში რომ გადაწყდება სხივი, მოდით ერთ დავწეროთ სინუს ალფა შეფარდებული სინუს გამასთან, მოდით მე გამას ვარქვევ იმ კუთხეს, რომელიც არის გარდატეხის კუთხე. დაცემის ალფა და აი არეკვლის კუთხეს რომ მქონდეს აქ ხა დახაზული, ის იქნებოდა ბეტა. აი ესე თუ დავახარისხოთ, მე აღარ აგვერევა რომ ხშირად ზოგჯერ ბეტას გარდატეხის სხივსაც უწოდებენ, არეკვლის სხივსაც და ჩვენ დავარქვათ ალფა დაცემულს, ბეტა არეკვლის გამა გარდატეხილ. მაშინ სინუს ალფა სინუს გამასთან იქნება n2 n1 თან. აი ესეთი რაღაცა და ეს თანაფარდობა მართებული არის ზღვრული კუთხისთვისაც, სრული შინაგანი არეკვლის ზღვრული კუთხისთვისაც. როდესაც ალფა უკვე არის ალფა ნული, აი ეს მინიმალური კუთხე, რომელზეც ეცემა რომ აღარ გადადის მეორე გარემოში, და ამ შემთხვევაში გარდატეხილის კუთხე, გარდატეხის კუთხე გამა იქნება 90 გრადუსის ტოლი. ეს თეორიიდან უნდა გვახსოვდეს, როდესაც ალფა ნული კუთხე დეცემა სხივი ზედაპირს, მაშინ გარდატეხის კუთხე არის 90 გრადუსი და ეს ერთი ტოლი არის, ვიცით, და გვექნება პირდაპირ სინუს ალფა ნული. და ჩვენ უნდა განსაზღვროთ მინიმალური დაცემის კუთხე, ანუ ეს ალფა ნული. კი ბატონო, დაცემის კუთხის სინუსი, თან სინუსის გამოცვლა აღარ დავწერ, პირდაპირ აი ამ სიდიდეს ხოვენ რომ განსაზღვროთ. ჩავსვათ ახლა ჩვენ აქ, მოდი ესე მივუწერ აქ სინუს ალფა ნულს და ეს არის სინუს ალფა სინუს გამაზე. სინუს ალფა არის სინუს 30 და არის სინუს 30 ერთი მეორედი. სინუს გამა, ანუ სინუს 45 გრადუსზე არის ფესვი 2 ორთან. ეს მეორედები შეიკვეცება და გაგნება 1 გავყოთ ფესვი 2-ზე და ეს რადიკალი ქვევით რომ დავშეს და ლამაზად ჩავწეროთ რომ მათემატიკოსებსაც ვასიამოვნოთ, იქნება ფესვი 2 ორთან. ეხლა ნახოთ პასუხი, აი გე უნდა იყოს სწორი პასუხი. აი ეს ლამაზად ჩაწერილი არის ზუსტად აღმოცემული და არა 1 გავყოთ ფესვი 2-ზე.
გადავამოწმოთ 53 იყო ეს თუ არ მეშლება, არა 38-ამდე უკაცრავად. 38-ამდე ამოცანაში სწორი პასუხი არის G, ნამდვილად. Კარგი, აი ესე ამოხსენით ეს ამოცანა. Მოგვიწია რაღაც კანტოლებების დაწერა. Კარგი, შემდეგი არის ნომრითაც შემდეგი 39, აჰა. აი ეს ამოცანა. Მოგვიწევით ავზე. Вот так. Значит, 39 ამოცანა. Საგანი ღერო მითითებულია, მოთავსებულია F ფოკუსური მანძილის მქონე შემკრები ლინზის წინ. Ანუ ეს გახლავთ შემკრები ლინზა, ისედაც ვატყობთ ჩვენ რა აქ აღნიშნული არის შემკრები ლინზის, მის წინ არის ეს საგანი ჩვენი ღერო დახრილობასთან. Რომელიც ეს დახრილობა უკვე ცოტა დამატებით პრობლემებს ქმნის ხოლმე აგებისას, მაგრამ ნუ გადაუწყვეტელ პრობლემას ხადი არა. განსაზღვრეთ ლინზის გადიდება ამ შემთხვევაში. რისი ტოლი იქნება? ეხა აქაც შეგვიძლია ვიმსჯელოთ და რაღაც პირობები გავიხსენოთ, რომ გაგვიადვილდეს ნახაზის აგება და ამამცანის ამოხსნა. ეხლა ორი ეს წერტილში მდებარე საგნის ბოლო, აი ამ ღეროს ბოლო, შეგვიძლია თეორიიდან გავიხსენოთ, რომ აი აქ მოვნიშნოთ აი ეს წერტილი, ორი ეს წერტილი, ის მისი გამოსახულება არის იგივე ზომის, აქ რაღაცა ორი ეს სიბტრეში, მთავარი ოპტიკური ღერძის მართობულ სიბტრეში, რომ ქონოდა რაღაცა საგანი, აი ორი ეს წერტილზე დაყრდნობილი, იგივე ზომის გამოსახულებას მივიღებდით მარჯვენა მხარეს. შესაბამისად, ამ საგნის დაშორებაც, საგნის დაშორება ლინზამდე იგივე იქნებოდა, რაც გამოსახულების დაშორება ლინზამდე. ამიტომ ორი ეს წერტილში მყოფი ღეროს ბოლო გადავა პირდაპირ ორი ეს მანძილზე ლინზიდან მეორე მხარეს. ანუ აი ეს, მოდი ესე დავაწეროთ, აქ იყოს ა წერტილი, საგნის ზომები და საგნის ბოლოები აღნიშნოთ 10 და ბეთი და ბ წერტილის გამოსახულება პირდაპირ გადავა, მოდი ბ პრიმით აღნიშნოთ, პირდაპირ გადავა 2 2F მანძილზე ლინზიდან, ანუ აი ეს ბ წერტილის ქვემოთ მონიშნული წერტილი გახლავთ 2F, ეხლა აქ აღარ აღნიშნავ, არ დავაწერ უბრალოდ, რომ არ გადავწრიფო ნახაზი. Ეხლა ვიპოვოთ, შევეცადოთ ვიპოვოთ, სად გადავა ა წერტილი. მანამდე მოდით ესე მოვიქცეთ ჩვენ, რანდა ლინზის გადიდებას გვეკითხებიან, ჩვენ უნდა ვიცოდეთ საგნის ზომა, შემდეგ უნდა განსაზღვროთ გამოსახულების ზომა და მათი შეფარდება გამოსახულების ზომის საგნის ზომასთან იქნება ლინზის გადიდება. წინასწარ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ გამოსახულების ზომა იქნება უფრო ნაკლები, ვიდრე საგნის ზომა არის, რადგანაც საგანი მთლიანად მოთავსებულია 2F-ის გარეთ, ნუ მის ბოლო წერტილს თუ არ ჩავწვლით. ამიტომ რადგან 2F-ის გარეთ არის, მისი გამოსახულების ზომა იქნება შემცირებული. Ну პასუხს რომ მივიღეთ, თუმცა პასუხებში ყველგან შემცირებული არის, სადაც წილადები არის გადიდება, ну ჩვენ წილადი უნდა მივიღოთ. Там სწორი პასუხი ამ 5-დან. Კარგი, ახლა ვეცადოთ ვიპოვოთ ა წერტილის გამოსახულება მეორე მხარეს. ამის ასაგებად შეგვიძლია რამდენიმე ხერხი გამოვიყენოთ. Ну, ერთ-ერთი არის მაგალითად, შეგვიძლია საერთოდ გეომეტრიულად განსაზღვროთ, უბრალოდ ანალიზურად განსაზღვროთ მისი დაშორება. ამ საგნის დაშორება იმიდან, რა ქვია, ლინზიდან. მისი გამოსახულების დაშორება. აი დავწეროთ ხელი ლინზის ფორმულა. ალბათ ა წერტილის დაშორება 3F-დან, ამას დავარქვათ F-ი, აი პირობითად წარმოვიდგინოთ, რომ აი აქვს რაღაცა საგანი დგას 3F-ზე. მაშინ ხელი ლინზის შემთხვევაში ასე ჩავწერეთ: 1F-თან ტოლია 1 D-სთან პლუს 1 F-თან. აი ესე. И потом да виповод а ეს ა წერტილის დაშორება საგნი ლინზიდან გამოსაგნის დაშორება როგორი იქნება გამოსახულების შემთხვევაში, ანუ გამოსახულება რა მანძილზე იქნება ლინზიდან. აი ეს F-ი უნდა განსაზღვროთ აქედან. F-ი შეგვიძლია ესე დავწეროთ. F-ი რომ გავამარტიოთ ეს გამოსახულება, 1D მარცხნივ გადავიტანოთ, იქნება 1F-ს მინუს 1D, შემდეგ გავერთვნიშნელიანო და გადავატრიალოთ.
Vedeți, იქნებოდა df-ის ნამრავლი, z-ი ds minus f-ი ამოტრიალდებოდა და გვექნება ასეთი რაღაცა. D გავამრავლებ f-ზე, აქ ვებით იქნება ds minus f-ი. Ოდი გადავამოწმებ ეს, ამასთან ამოსული მაქ და შევხედავ, ასეთი უნდა იყოს, ნახოთ ახლა როგორ მივიგეთ. D ჩვენ შემთხვევაში გახლავთ 3f-ის ტოლი, ანუ აწერტილის დაშორება ლინზიდან არის 3f-ი. Agrekneva des natulat 3f fc, vedikneva 3f minus f an 2f, ito f akhet sheiqvetseba da gamovida miviget 3 meoredi f. Ibatono ano gamosakhulebis dashoreba linzidan ikneboda 1/9 f fc. Martivad ro vtkvat 1.5 f, ano is ikneboda sadgats ai am siptreshi ai ase, ai ase. Ეხლა ჩვენ ვიცით, რომ აი ეს აწერტილის დაშორება ოპტიკური თავარი ოპტიკური ღერძიდან აქეთ ამ მხარეს გამოსახულების დაშორებასთან ისეთივე თანაფარდობაშია, როგორც აწერტილიდან ლინზამდე მანძილი და ლინზიდან გამოსახულებამდე მანძილი. საგნი აწერტილიდან ლინზამდე მანძილი იყოს 3f, გამოსახულებიდან ლინზამდე მანძილი არის 1/9 f, ანუ ორჯერ ნაკლები. Შესაბამისად, თავარი ოპტიკური ღერძიდან აწერტილის გამოსახულებაც იქნება აწერტილის საგნის რეალური საგნის დაშორების 1/9. იმიტომ რომ 1/9 f-ის 3f-ზე ორჯერ ნაკლები, ასე რომ ესეც აქ თუ არის f-ი დაშორება, აქ იქნება f-1/9. ანუ აი ეს მანძილი იქნება f-1/9. Ეხლა თუ დავაკვირდებით აი ამ სამ კუთხეს დავაგერთ აქ, ახეთ აი ესე და იქ დავაწეროთ რაღაცა c წერტილი, მოდი c პრიმი იყოს. C-დან b პრიმამდე მანძილი არის 1/9 f, b პრიმ c პრიმი ეს არის 1/9 f. ვედავთ. შესაბამისად c-დან a პრიმამდე c პრიმიდან a პრიმამდე დაშორება არის f-ის 1/9. ანუ ეს სამკუთხედი რეალურად აი ამ საწყისი სამკუთხედის საგნის აქეთ ამ მხარეს რაც აქვს მარცხნივ. აი ამ სამკუთხედის 1/9 არის. შესაბამისად ეს გამოსახულების ზომა a'b პრიმით იქნება a'b-ის 1/9. პითაგორასით შეგვიძლია დავითვალოთ. a'b-ის ზომა რაც არის მისი 1/9 გამოვა. ახლა ესე რომ დავითვალოთ, აქ თუ f იყო, აი ეს სამკუთხედის კატეტები ab იქნებოდა f-ი ფესვი 2-ზე. აქეთაც იგივეა თუ c'b' და c'a' არის f-ნახევრები, a'b' იქნებოდა f-ნახევარი გავამრავლოთ ფესვი 2-ზე. Ну, ბევრნაირად მივალთ იქამდე, რომ აი ამ საგნის გამოსახულების ზომა ორჯერ ნაკლებია საგნის ზომაზე. ესე იგი ორჯერ შემცირებული გამოსახულება მიიღება ამ შემთხვევაში. დავამოწმოთ f-ნახევარი არის ისა, კი ბატონო, g არის სწორი პასუხი და 1/9 მიიღება. ასე რომ შეგვიძლია პირდაპირ ზომები დავითვალოთ, შეგვიძლია ვიმსჯელოთ სამკუთხედების გავსება დავაკვირდე და ნებისმიერ შემთხვევაში სწორად ვიმსჯელებ და ამოხსნით მივალთ იქამდე, რომ საგნის ზომა a'b' გამოსახულების ზომა უკეთრავად არის a'b-ის საგნის ზომის 1/9 და ორჯერ შემცირებული გამოსახულება მიიღება ამ შემთხვევაში. კარგი. შემდეგი ამოცანა, ესე იგი 39 ამოცანა, რადგან ოპტიკის ამოცანები არც ისე ბევრი არის, აქ ჩავდი ასევე აი ამ დღევანდელ განსახილველ ამოცანებში 50-ე, აი ბოლოში რომ არის დიდი ამოცანები, რამდენიმე კითხვიანი და რომელიც გახლავთ, რომელსაც კომპლექსურ ამოცანებს ვეძახი და ბოლო ვებინარები, 2-3 ვებინარი დაეთმობა აი ასეთ კომპლექსურ ამოცანებს. ამ კომპლექსურ ამოცანებს დაემთხვევა, მაგრამ მოდით აი ამ ოპტიკის ამოცანას თავის სპეციფიკის გამო, და იმის გამო, რომ ოპტიკა ბევრი არ არის, ამ გადმოვიტან აქეთ და დღევანდელ ვებინარზე განვიხილავ ამ 50-ე ამოცანას, რამდენიმე კითხვიან ამოცანას.
Այս գահված 57-ի ամուսնանա։ Մեր իմ կոմպլեքսուր ամուսնան էր սակմոտ բևրի արի գանսախիլու էվ ադաշ էլ է բանիստրի դրոց աղանդավ չէ դա ճովի ախլա գանույ խիլով։ Ավի կիտխոտ պիրովա էկրանի դան 80 սանտիմետր մանդիզը մոտավսեղուլի է էկրանիս պարալելուրի սանտելի։ 20 սանտիմետրի փոքուսուրի մանդիլիս կոնե շեմգրեբի լինզա, ռոմելի ծացվիս մոմենչի էկրան թանա ամուզրով, սանտիլիսակեն թանաբրատ որի մելի մետր ծամ սիչկարիտ, լինզա էկրանիս պարալելուրի է, սանտիլիսալի սիմաղլի որի սանտիմետրի, ես եկի գուակս էկրանի դա սանտելի, ռոմելթաշորիս մանձիլի արի 80 սանտիմետրի, դա լինզա, ռոմելի ստավդա պիրվելատ միտ գմուլի արի էկրանձ է, էկրան թանարի ախլուս դա նելնելա դա իծրա սանտլիսկ է, որի միլի մետր ծամ սիչկարիտ, դա լինզար չեպա էկրանիս պարալելուրի, Դա ակարիս ու ալիս գամուսախուլ է բազել լապարակյանում սանտել զարուախսեն է, արիս ալիս գամուսագնադիտուլ է բալի, ռոմլի սիմաղլ է որի սանտիմետր, շենտեք միսի գամուսախուլ է վեպսիար աղաց կիտխելի։ Լինզիս օպտիկուրի ձալա, ռում եսաց դետի աղնիշնած չէ, իծիտ արիս փոքուսի շեպրունեպուլի սիդիտ է, փոքուսի վախլավ 20 սանտիմետրի լինզիս, կադավատրան անու նորնդելի որի մետրի դա միսի շեպրունեպուլի սիդիտ է, իկնևա 5 դիոպտրի, օպտիկուր ձալաս, կարգիտ, կանսազրետ լինզիս օպտիկուրի ձալա։ Շենտեկի կիտխուարի, ադրոս շենտեկ միգևա պիրվելա էկրանձ է ալիս կրետրի գամուսախուլեպա։ Այր ադրոյիս շենտեկ միգևա պիրվելա, ռոտեսած չվեն լինզաս գավձրատ էկրանի դան, ռոտեսաց լինզայի դան էկրան ամդե մանձիլի անու էվի այակավունիշնով, դա լինզի դան սագնամդե մանձիլի դե, դա ագմաղոպիլ էր ստխելի լինզիս պորմուլած էրդի էվի ուդրիս էրդի դեստան, լիուս էրդի շեպարդեպուլի էվտա, այս է, այան կանտոլեպած դետա էվի դա ագմախովիլ էպս ամ էրդ գանտոլեպաս, այս շեմով խազավաս է, դա գիտև դա ագմախովիլ էպս մեոր է գանտոլեպաս, ռում էլիս գախլավ դիսրով դես դա էվիս ճամի ունդայիքոս 80 սանտիմետրի, ոտիտեղ � դես դա էվ շորիս դամակավշիր է բելի գախլավտիսրոն, դես պլիուս էվի ունդայիքոս այդ պիրոբաշի գվիտերի, 80 սանտիմետրի, ես գանտոլ է բարիալուրա դանխմար է չոնդվիս մետրև չճազերուտ նոլին թելից խրա մետրի ստոլի, դա որի ուծնովի, դետա էվի, պոքուսի վիցիտ, օրգանտոլեպաշի, դա դետա էվի արի ուծնովի, դա սիստեմա ամարդիվի, դա մաթեմատիկորը դամ սիստեմաս ամոշնի դա գանսատուրավ, էխա չեն ակերան դես, չեր ատգան գոյք իտխեպյան ռոմել սիդիտ դրոտ գոյք իտխեպի են, դրո ռիալուրադ ակարիս իստ, դրո ռոմելից ունդա դապարոս, ռադրոշից ունդա դապարոս լինզամ էվ մանձիլի, անով թկա թուայակ ավագետ, ես արիս սագանի, չյենի սանտելի, ես արիս էկրանի, դա եսիկո լինզակ, լինզա ամդրոս պիրվելի գանուսախուլ եմ կվետրի մի իգեպա այամ էկրանց է,
Anu, F manzili unda daparoz linzam, ai am sichkari. Anu, ce n-ai am cantole bidan, ori sistemiz ori cantole bidan. Tu vipovit F, unde F-i dan, ce gwezle va vipovot, V gamravle bulit. Eze radgan tanabrat mozrov, sa iakaz dava gwezet, tanabari mozrovis, ro unda gansazrov. E toli ikneba F-i shepharde buli V-stan. V, vicit sichkare, 2 mm samidan, maz gadavi guant, metrebshi, si sistemis erteulebshi, metr samshi, da amobsnit damotsanas, ese gi ras vaketeb, davteret 2 gantoleba, tkheli linzis formula da D da F shoris kavshiris sagnidan, linzamde da linzidan gamosakhulebande, manzilebis damakavshirebeli gantoleba, 2 gantoleba gvak, 2 utsnobi gvak da amobsnit. Ეხლა აქედან ჩვენ თუ F-ს განსაზღვრავთ, F იქნება 0.9-ს. ეს შეგვიძლია 0.9 L-ი დავნიშნოთ თავიდანვე და რიცხვები აღწეროთ განტოლებებში. 0.9-ს მინუს D, კი ბატონო ესე. აი ეს F, არა, მოდით უკაცრავად, პირიქით ჯობია, პირიქით ჩვენ რადგან F-ს გვეკითხებიან. Ისე ჩავწეროთ, რომ პირდაპირ F-ი განსაზღვროთ და არა D. Ამიტომ დავწეროთ ასე. D ტოლია 0.9, მოდი L-ი დავარქვათ ამ 0.9, აქვე აღნიშნოთ, სადმე რომ L-ი ტოლია 0.9 მეტრის, ანუ L-ი დავნიშნეთ ეკრანსა და საგან შორის, ანუ სანთლის ძალ შორის მანძილი. D იქნება L-ს მინუს F-ი. აი ესე. Da, des es mnishnoloba chavslat kheli linzis formulashi da gvekneba. Erti shepardebuli F-tan udris. Erti shepardebuli L-s minus F-tan plus erti shepardebuli F-tan. Ai eset gantolebas miviket sabolot. Aseti gantoleba miviket. Ai am gantolebași, tu dava pildeți, gvaps F-T utnobi, patara F-i. Da, ce ne si didevi, didi F-i, anu, focusuri manzili vicit, 0.2 metri stolia, L-i, sagan sa dal, ekranșoris manzili, ASV vicit, 0.2 metri stolia, da, am gantolebași, mă te se zevitavte, am gantolebași, tu am osnit, patara F-i smimar, ეს იქნება კვადრატული განტოლება, აი მას განტოლებას თუ ისა წილადეს გავერთმნიშვნელიანებ, f კვადრატი დაგვიშდება, ამოხსნით. მე ამოხსნილი მაქვს, უბრალოდ არ გეტყვით, რომ დრო რო არ დავკარგოთ კვლავ აქ, მივიღებთ f-ისთვის ესეთ რაღაცას. ეხლა მე f-ისთვის მივიღებთ 2 მნიშვნელობას, 0.3 მეტრი და 0.6 მეტრი. მოდით აი ესევე დავწერ, f პირველი არის 0.3 მეტრი და F მეორე გახლავთ 0.6 მეტრი. კვადრატული განტოლებაა და ორი ამონახსნი აქვს თან რეალური ამონახსნი, ანუ ორივე გჭირდება ნამდვილი ამონახსნი. ეხლა აქ მე და ესეთი მცირე გადახვევა გავაკეთო და მათემატიკა გამოვიგენო რაღაცებისთვის აქ ოპტიკის ამოცანის ამოხსნის გასამარტივებლად, ასე ვთქვათ. Ეხლა ჩვენ აქედან ვიპოვეთ 2 F-ი. F-ები არის საგნიდან გამოსახულებიდან ლინზამდე მანძილი. Ара ყოველი F-ისთვის მოიძებნება რაღაცა შესაბამისი წვლილი D მანძილი. Ანუ F-ი თუ არის 0.3 მეტრი F-ერთი, ხო? ისი შესაბამისი D, ანუ მანძილი ლინზიდან საგნამდე იქნება L-ს მინუს F-ი. Ჩავსავთ, მივიღებ 0.9 მინუს 0.3, 0.6 მეტრი. Და პირიქით F მეორეს თუ ავიღებ, მივიღებ F მეორე არის 0.6 მეტრი და D მეორე გამოგვივა 0.3 მეტრი. Ანუ ესეთი წვლილები გვექნება. F, მოდი ესე ვთქვათ, F პირველი, F-ის და D-სი. აი ესე დავარქვათ, ეს არა ახლა X და Y კოორდინატი, უბრალოდ ესე ჩავწეროთ. F-ი იქნება 0 და 3 და 0 და 6. Და მერე შეცვლიან ადგილებს, იქნება 0 და 6 და 0 და 3.
ჩვენ თუ დავაკვირდებით ახლა აი ამ გამოსახულებას, თხელი ლინზის ფორმულას და დეს და ეფ შორის კავშირს, შემკრები ლინზის შემთხვევაში თუ ნამდვილი გამოსახულება უნდა მივიღოთ და დე მანძილი მეტი არის ლინზის ფოკუსურ მანძილზე, აქ ყველგან პლუსები დაგვიჟდება და აღმოჩნდება, რომ D და F შორის განსხვავება რეალურად არ არის, ანუ ორივე თანაბრად წილად, ანუ ერთნაირად შედის ამ განტოლებებში. Თუ მივიღეთ, თუ ამოხსნით ამას F-ის მიმართ, ანალოგიურად ამ იგივე განტოლება მიიღება D-ის მიმართაც და პირიქით, ანუ ეს პასუხები, რაც მივიღეთ F-ისთვის, ზუსტად ისევე დააკმაყოფილებთ D-საც. Და ძალიან ლოგიკურია, რომ ჩვენითაც მიხვდეთ, რომ თუ F1 არის 0,3 და 0 და 6, D-სთვისაც იგივე პასუხებს მივიღებთ. ესე იგი, თუ უნდა დავაწყვილოთ შემდეგ 0 და 3, როდესაც არის F-ი, შეგვიძლია D ავირჩიოთ 0 და 6 და პირიქით. Ანუ აი ამ განტოლებებში ერთნაირი სახით შედიან D-ც და F-იც. ამიტომ D-ს პასუხები და F-ის პასუხები ერთმანეთს დაემთხვევა და წვლილებში არჩევები, როდესაც დაგვჭირდება, ერთებს რო ავირჩიოთ, D-სთვის მეორე ვარიანტი უნდა ავირჩიოთ და პირიქით. ანუ 0 და 3 და 0 და 6 არის ერთი წვლილი, 0 და 6 და 0 და 3 მეორე წვლილი. ანუ პირველი გამოსახულება მიიღება D, როდესაც არის F, როდესაც არის უფრო ნაკლები, ან 0 და 3. ჯერ ამ ადგილზე დაშორდება ლინზა ეკრანს, შემდეგ დაშორდება 0.6-ზე. Da, ეს იქნება მისთვის მეორე პასუხი. შესაბამისად, მოძებნით D-ებსაც. Ეხლა ნახეთ, პირველ შემთხვევაში, ნუ განსაზღვრეთ რა დროის შემდეგ მიიღება, უფრო სწორად განსაზღვრეთ F-ი და დროის საპოვნება შეგვილია D იქნება, ასე T იქნება F-ი შეფარდებული V-სთან, ანუ 0.3-ს გავყოფთ სიჩქარე ზევით 2 მმ წამიიყო და მეტრებში თუ გადავიყართ, აი ესე იქნება. აი ეს მოგცემს 302-ზე 150 წამს. ეს იქნება პირველი დრო, როდესაც პირველი მკვეთრი გამოსახულება მიიღება და T მეორე F იქნებოდა 0.6 მეორე შემთხვევაში, ჩავწვამ და ორჯერ მეც მივიღებთ, ანუ 300 წამს. ესე იგი, პირველი მკვეთრი გამოსახულება მიიღება 150 წამში, მეორე მკვეთრი გამოსახულება მიიღება 300 წამში, როდესაც F-ი გახდება 0.6-ის ტოლი. ეხლა გვეკითხება რა დროის, ისა რა დროები გავარკვიოთ, მეორე და მეოთხე გავარკვიოთ რა დროების შემდეგ მიიღება. ეხლა მესამე და მეხუთე კითხვებს გავცეთ პასუხი. რა სიმაღლის იქნება ალის გამოსახულება ამ მომენტში, როდესაც F-ი არის 0.3-ის ტოლი? რაც როდესაც F-ი 0.3-ის ტოლია, ის ორჯერ ნაკლებია D-ზე. ანუ გამოსახულების ზომა ორჯერ ნაკლები უნდა იყოს საგნის ზომაზე. გადავამოწმოთ საგნის ზომა, მისი ზომა იყო 2 სანტიმეტრი ალის, შესაბამისად ორჯერ ნაკლები იქნება გამოსახულების ზომა, ანუ 1 სანტიმეტრი. ანუ მესამეში პასუხი იქნებოდა 1 სანტიმეტრი, აი აქ. Ну, თქვენ ესე ცხადი არ მოგიწევთ, დაწერა, მე არ მინდა ახლა სხვადასხვა ეკრანები რო გიზიაროთ, ამიტომ აქვე ვაკეთებ. პირველი გამოსახულება პირველ შემთხვევაში იქნებოდა 1 სანტიმეტრი, ორჯერ შემცირებული. მეორე შემთხვევაში, როდესაც მეორეჯერ მიიღება კვეთრი გამოსახულება, გამოსახულების ბანდე მანძილი ლინზიდან არის 0 და 6, საგნამდე ლინზიდან 0 და 3, ანუ გამოსახულების მანძილი ორჯერ მეტია საგნის მანძილზე ლინზამდე, შესაბამისად გამოსახულების ზომაც ორჯერ მეტი იქნება. ამიტომ გამოსახულების ზომა მეორე შემთხვევაში ალის გამოსახულება იქნება საგნის, ანუ ალის ზომაზე ორჯერ მეტი, 2 სანტიმეტრი თუ იყო, გვექნება 4 სანტიმეტრი. აი ეს მეხუთეს პასუხი. მესამეს პასუხი არის 1 სანტიმეტრი, ორჯერ შემცირებულია. მეხუთეს პასუხია 4 სანტიმეტრი, ორჯერ გადიდებულია გამოსახულების ზომა. აი ეს იყო მეხუთე ესეთი დიდი კომპლექსური ამოცანა. მე შეგიძლია წნარად ჩანაწერში ნახო და უფრო დაწვრილებით გაარჩიოთ.
Da, ახლა გადავიდეთ შემდეგ ამოცანაზე. Ეს იყო მეხუთე, ამით ამოვწურეთ 2018-ის. Გადავიდეთ შემდეგი არის 2017-ის ოპტიკის ამოცანები 2017 წლის ტესტიდან. 2017 არის აი ეს. 2017-ში აქაც პირველი არის, აი თუ აკვირდები 18, 19 17 წელში პირველი ამოცანები არის ოპტიკის სულ გადავამოწ მე კიდე. Და მე 17-ში ასევე არის, ესე იგი ოპტიკი ფიქსება, გაფურება გამოცდაზე. Და არც ისე რთულები არის, რომ ხაზიაზე მოგიყვანოთ. Კარგი, პირველი, აჰა, სარკეში გამოსახულება მსგავსი იყო, იქაც თუ გახსოვთ გამოსახულებას ვეძებდით 2018-ში, 17-ში ცოტა უფრო რთულად არის კითხვა, ნუ რთული შემთხვევა არის. Вот перекидывает 2018-ში უფრო ადვილია ვიდრე 2017-ში. Აქ დახრილია უბრალოდ სარკე და დახრილ სარკეს უნდა ვიპოვოთ გამოსახულება. Ახამის რაღაცა მომენტები დავიჭიროთ, რაღაცა ნიუანსები. 45 გრადუსიანი კუთხით არის დახრილი. აი ამ სამკუთხედის აი ეს კათეტი ნახეთ, ვერტიკალურად დგას. Amitom 45 gradusiani kutkhi tvari sarke dakhvili sark am samkutkhedis ay am katetis gamosakhuleba gadava pirdapir horizontalur mdgomareobashi ayase imtom ay es kutkhets 45 ikneba eset 45 da es kateti ese gadava analogiurad meore kateti horizontaluria gadava vertikalur mdgomareobashi და აი ესეთი გამოსახულება ახლა თუ დავაკვირდებით არის მხოლოდ E. ანუ E უნდა იყოს სწორი პასუხი. აი ასარკეზე თუ გადავკეცავთ ფურცელს ეს B სამკუთხედი დაემთხვევა აი ამ B' სამკუთხედს და მოდი ეს ჰიპოთენუზაც მიუხაზოთ. აი ესე შეძლებს დაგვარად გადავამოწმოთ პასუხი პირველში E ნამდვილად სწორი არის. Ai să gai rarața momente radavici retrom, es horizont verticalul în atel, horizontalul radgadava, horizontalul verticalul radgadava, get camusaculeva. Argit, șem de ghid, optic is amuțana, gaslav, oțida, merve. Ce au fost pe mod? Oțida, merve și, aris, aiseti, amuțana. Ახლა აქაც დარწმუნდებით, რომ ეს ოპტიკა არის გეომეტრიული ოპტიკა, ყველა არ ქვია, ანუ გეომეტრიის რაღაცა უნარები აქ უნდა გამოვიკნოთ. იმედი ახედავთ პირობაზე თქვენ შეგიძლიათ წაიკითხოთ. ნახატზე გამოსახულია სინათლის ხივის ხვა წლიდან ჰაერში. Ну, წლის საზღვარი თუ გახსოვთ, ჰორიზონტალური ვერტიკალური საზღვრები ქონდა ამ შემთხვევაში. Ar გამოგვია ვერტიკალური და ჰორიზონტალური საზღვარი გვაქვს წლის ზედაპირის. Ჰაერი და წყალი გვაქვს. წლიდან ჰაერში, ანუ სხივი ქვევიდან ზევით არის, თქვა ქვევით არის რაღაც სინათლის წყარო ანათებს და ამოდის ზევით. Ამიტომ დაცემის კუთხე კვლავ ნაკლებია გარდატეხის კუთხეზე. აი ეს კუთხე, მოდი ჩვენ ალფათი აღნიშნავთ მას. Ეს არის გარდატეხის კუთხე კვლავ გამა. Არე კვლავ რო ქონდეს, იმას ბეტას დავაწერდით. Haideți gardatehis absoluturi maționeberi, ceartoale de ertistola, nu da hlosari ertanda ceartoale de ertistola, realura dați, da, unda gamsaldurat, plis gardatehis absoluturi maționeberi. Ac fizicii da nefacciri de baiz, vizevit alțeru adgili camuctes. Cirdeba is rom, დავწეროთ გარდატეხის კანონი. Მოდით აი აქ დავწეროთ გარდატეხის კანონი ესე. Sinus alfa sinus gamma-სთან ტოლია n2 n1. Alfa არის დაცემის კუთხე, gamma გარდატეხის, n2 არის ჰაერის, აი ეს არის ჰაერის, ეს არის წყლის. Ანუ n მეორე, ამ შემთხვევაში მეორე კარემო არის ჰაერი, პირველი არის წყალი. Ნუ ჰაერის გარდატეხის მაჩვენებელი ვიცით, რომ აი ეს 1 ტოლია და აქედან n1
ანუ წყლის გარდატეხის მაჩვენებელი ტოლი იქნება ამოვადრიალოთ sinus gamma sinus alpha star. Აი ასე. Vai fizikis nateli principshi amit amovtsuret faktivrat ekhla ragatsnairat unda amokhnat es gantoleba. Ანუ გარდატეხის კანონი ვიცით, ჩავწერეთ და ენერგი გარდატეხის მაჩვენებელი წყლის რომ გავსაზღვროთ აბსოლუტურით, ანუ ამ შემთხვევაში ჰაერის რადგან 1 არის, მის მიმართ პრინციპში აბსოლუტური გამოდის. მის მიმართაც. აი ახლა ეს განტოლება უნდა ამოვხსნათ, არა კუთხეები არ აქვს მოცემული, რადგან არ აქვს მოცემული, რაღაც ხერხი უნდა ვიხმაროთ. რომ ეს კუთხეები განსაზღვროთ. ამისათვის გავიხსენოთ გეომეტრია და ნახოთ აი ეს სამკუთხედები გავამოკოთ. აი ნახეთ, აი ეს სამკუთხედი. მოდი აქ დავა, მოდი ეს იყოს O წერტილი დავარქვა და აი ამას დაცემის წერტილს. აქ იყოს A და B. შესაბამისად, აი აქეთაც სამკუთხედი შევადგინოთ აი ასეთი ჩანს იმედია. ეს იქნება A', B'. Აი ესეთი ორი სამკუთხედი გვაქვს. Და ენერგი უნდა განსაზღვროთ. ეხლა თუ დავაკვირდებით sinus alpha მაგალითად აი ამ ქვედა სამკუთხედიდან AOB-დან. Sinus alpha ტოლი არის მოპირდაპირე კათეტი, ანუ AB გავყოთ ჰიპოტენუზაზე. ანუ AB შეფარდებული ჰიპოტენუზა არის AO-სთან. Аналогиურად მეორე სამკუთხედიდან O B'-დან A'-დან sinus gamma ტოლი იქნება მოპირდაპირე კათეტი, ანუ უკაცრავად არასწორად ავწერე მე პირიქით alpha ქვევით იყო და ამიტომ ესენი პირიქით უნდა დამეწერა. არავინ არ შემისწორებს, ამიტომ ჩემით მომიწევს ახლა მის გასწორება. ესე იგი sinus alpha იყო მოპირდაპირე კათეტი AB, ანუ B ქვევით უნდა იყოს შეფარდებული AO-სთან. ასე და მეორე მხარეს გვექნებოდა sinus gamma იქნებოდა A'B', ანუ ზევით არის ეს A'B' შეფარდებული O A'B'-თან. აი ეს. კი ბატონო. ასე. მოდით ახლა აი ამ დახაზული უჯრების ერთეულებში ჩავწეროთ ეს სიდიდეები. AO მაგალითად AO-ს რომ დავაკვირდეთ ჩვენ და დავითვალოთ, ნახეთ AO-ს სიგრძე და O-სტრიქის სიგრძე ერთნაირები იქნება, იმიტომ რომ აი მართკუთხედები ერთნაირია, უბრალოდ დაწვენილი ამ ზედა და ქვედა მართკუთხედების, აი რომლის დიაგონალებადაც შეგვიძლია ის წარმოვიდგინოთ. ხო? აი ესე. ეს მართკუთხედები ერთნაირია, უბრალოდ ერთი ვერტიკალურად გას თქვა სიმაღლეში, მეორე დაწვენილია და მათი დიაგონალები შესაბამისად ტოლი იქნება. ამიტომ AO და A'O შეგვიძლია შევკვეთოთ. ისედაც რომ ნახოთ ახლა AO-ს სიგრძე ტოლი იქნება კვადრატ პითაგორას თეორემით AB კვადრატ პლუს OB კვადრატიდან ფესვი. AB 3-ია, OB 4. პითაგორას რიცხვებია და AO იქნებოდა 5. ანალოგიურად O A'-ით ნახეთ, აი ამ პითაგორას სამკუთხედიდან A'-ი O ტოლი იქნება 4-ის კვადრატ პლუს 3-ის კვადრატიდან ფესვი, იგივე 5. ანუ გამოთვლითაც მივიდოთ, მაგრამ თუ დავიჭერთ ამ მომენტს, ხომ, და აღმოვაჩენ. აღარ დაგჭირდება ამის გამოთვლა და შევკვეცავდი და პირდაპირ გადავიდოდით A'-ბ პრიმზე. A'-ბ პრიმის სიგრძე გახლავთ 4 უჯრა და დავწეროთ 4. AB-ს სიგრძე გახლავთ 3 უჯრა და მივიგეთ 4/13. შეგვიძლია ათწილადადაც ჩავწეროთ ეს პერიოდულ ათწილადად, ხმარობენ მასე, რომ 1-33 ტოლი არის წლის გარდატეხის მაჩვენებელი, მაგრამ აღჭირდება 4/13 გახლავთ აი სწორი პასუხი D. გარდატეხის მაჩვენებელი 4/13. გადავამოწმოთ მაინც 21-ში. იყო D სწორი პასუხი. კი ბატონო, 21-ე D არის სწორი პასუხი და 4/13 მივიღეთ. ახლა აი ამ ამოცანაში დაგჭირდა რამ? აი ამ უჯრების გამოყენება კუთხეების სინუსების გასაგება და ეს გახსოვდეთ, რომ შეიძლება რაღაც ამოცანებში ესეთი მეთოდი კიდე იყოს საჭირო და
გაჭირდეთ გამოსაყონებლად. შეიძლება ოპტიკაც არ იყოს, მაგრამ რაღაც სხვა ამოცანებში, მექანიკაშიც არ გაგიკვირდეთ. რომ ყველაფრისთვის რაც უნდა ვიყოთ. ეს იყო 21-ე. შემდეგი ამოცანა ისევ შემდეგი არის 29-ე, ანუ ნომრით შემდეგი. დავიკითხოთ პირობა. Sagani devs, focusuri manzilis kone shemkrebi lizis tavar optikur ghezze. Ori f tertilidan, sami f tertilan. De anu misi sigzde gakhlavt f-i. Sagnis zoma gakhlavt f-i. On da kuke horizontalurat f. Ik zina amutsana shi omeli chuen gavri khilet ori atas tramet shi tu tramet shi. Gavsi nakhazi iko, onde sagani ghero iko dakhilat dagenebuli. Როგორც ნახაზია გამოსახული კი ბატონო, განსაზღვრეთ მისი გამოსახულების სიგრძე. აი ახლა ვეცადოთ მარტივად ამოხსნათ ესეც. შეხედეთ ჩვენ წინამოთანაში თუ გავიხსენებთ, რაც უკვე გავაკეთეთ. ორი ეხ წერტილში ფოკუსში მდებარე წერტილი ესე დავარქვათ, მოდი A და B, ანუ B წერტილი ისევ ორი ეხში გადავა, აი აქ. ორი ეხში. აი აქ იქნება B პრიმი. იმიტომ რომ ორი ეფი შემთხვევაში გამოსახულება იგივე მანძილზე, იგივე ზომის არის თეორიიდან ვიცით. ამიტომ დეტერტილი გადავა ბესტრი იგივე მანძილზე ლინზიდან. რაც შეეხება აწერტილს, ახლა აწერტილისთვის ჩვენ გამოვითვალეთ ეს დაშორება როგორ შეიცვლება ხელი ლინზის ფორმულიდან 1 ეფი ტოლია 1 დეს პლუს 1 ეფი. ეს იყოს აწერტილისთვის, მოდი ესე დავწეროთ. Da, D a tertilisa are 3 f-ზე აქ თუ ჩავსვამ და გავიხსენეთ იქ წერან როგორ ამოხსენეთ და ამ ახლა ახლა დამოხსნით მივიღეთ რომ f a ტოლი იქნება 1.5 f-ის ფოკუსის ანუ a tertilis გამოსახულება აი აქ შუაში აღმოჩნდება a-სტრიხი აი ეს შეგვიძლია ამოხსნათ ეს თხელი ლინზის ფორმულა შეგვიძლია აგება გავა მოვახდინოთ და ავაგოთ და აგებითაც მივიღეთ სხვადასხვა ხერხები აგების ამ შემთხვევაში პარალელური სხივები დაუშვათ A წერტილიდან ლინზამდე და ოპტიკურ ღერძის ცენტრში გამავალი და ასე შემდეგ ასე შემდეგ ამაზე არ შევჩერდები. ან არის კიდე ერთი ვარიანტი რომ A წერტილში დავაყენოთ რაღაცა საგანი პირობითად მისი გამოსახულება ვიპოვოთ და სადაც ის დგას ამ მთავარ ოპტიკურ ღერძზე იქ იქნება მისი ბოლოს ანუ აწერტილის გამოსახულება და ასე შემდეგ სხვადასხვა ხერხი არსებობს რომელიც საჭიროების შემთხვევაში შეგვიძლია უფრო დაწვრილებით გავარჩიოთ ან თუგნებად მოგწერეთ ან იქ Facebook ჯგუფზე შემოდით და ამის შესახებ გიპასუხებთ უფრო დაწვრილებით ან ჩატში მოგწერეთ ესე იგი AB გამოსახულება აი ესე AB საგნის გამოსახულება იქნება აი ესეთი აშტრიკ ბესტრიკი რომლის სიგრძე იქნება ფოკუსური სიგრძის ნახევარი აწერტილი გადავა f და 2f-ის შუაში დეტერტილი იგივე 2f მანძილზე და მივიღებთ აი ესეთ გამოსახულებას გამოსახულების სიგრძე განსაზღვრავთო და f ნახევარია ჩანს პირდაპირ ანუ სწორი პასუხი უნდა იყოს d f ნახევარი 29-ში d გახლავთ სწორი პასუხი კი ბატონო 2017 წლის ტესტებში ოპტიკის ამოცანა აქაც 3 იყო და ამოვწურეთ. აი ჯერჯერობით ესეთი სტაბილური რაოდენობა არ იცვლება, 29 იყო ეს და გადავიდა 2016-ზე. 2016 წლის ტესტებში, იმიტომ რომ მეტი ოპტიკა 17-ში არ არის. 2016-ში, 2016-ში ოპტიკის ამოცანა გახლავთ მეხუთე. დავარღვიე ტრადიცია, პირველი არ არის, მეხუთე არის. კი ბატონო, იყოს მეხუთე. აი ესეთი ამოცანაა. დავალება 5. მოდით ავწერდებით. ზის სინათლის სხივებსა და ჰორიზონტ შორის კუთხე არის 38 გრადუსი. აი ეს გახლავთ, მოდით დავნიშნოთ. ეს გახლავთ სინათლის სხივი, რომელიც მზიდან მოდის. დაახლოებით 8 წუთში არის მოსული ჩვენამდე ეს სხივი. გავიხსენოთ უბრალოდ და ეცემა უნდა დაეცეს სარკეზე, სარკე ისე უნდა დავაყენოთ, რომ სარკეზე რომ დაეცემა ესე ვერტიკალურად ჩავიდეს ჭაში. ვერტიკალური მიმართულებით.
ეს გახლავთ დაცემის კუთხე 38-ე, რა კუთხით უნდა დავაყენოთ? ახლა რა კუთხით დავაყენოთ? თუ არ არის მოცემული ამოცანის პირობაში და მითითებული რომელი ეს კუთხე, ცოტა ძნელია განსაზღვრება, იმიტომ რომ ეს კუთხე შეიძლება იყოს ჰორიზონტისადმი, აი ეს კუთხე იყოს მითითებული, შეიძლება დაცემული სხივისადმი იყოს მითითებული, ანუ სხვადასხვა კუთხე შეიძლება გთხოვონ რომ განსაზღვროთ, თუმცა სარკის მდებარეობა ერთ-ერთივე იქნება. Ну ак პირდაპირ არის მითითებული რა კუთხეს გვეკითხებიან, ანუ სარკესა და ჭაში ჩამავალ სხივ შორის, რაც იგივე იქნება, რაც სარკესა და დაცემულ სხივ შორის კუთხე. აი ეს ალფა თუ ეს არის, ესეც ალფა არის. იმიტომ რომ დაცემულ სხივებსა და დაცემულ სხივს და არეგლოს სხივ შორის კუთხეები თუ ტოლი არის, აი ეს ალფა და ეს კუთხე, ეს ჰორიზონტისადმი, ანუ სარკისადმი კუთხეები, ასევე მათი ტოლი იქნება დაცემული და არეგლული სხივებსა და სარკეებს შორის კუთხეები. აი ეს ალფა და ეს ალფა ერთიგივე არის. და ამ ალფას გვეკითხებიან. ეხლა აი ეს კუთხე არის 180-ის ტოლი, აი თუ დავაკვირდებით. სარკეს დაცემის წერტილში სარკის ირგვლივ აი ესეთი კუთხე, გაშლილი კუთხე არის 180 გრადუსი. ეს 180 გრადუსი რისგან შედგება? ნახეთ, მოუყვეთ ესე სარკის ზედაპირიდან, ეს იქნება ალფა პლუს 38 გრადუსი, დამატებული აი ეს მართი კუთხე 90 გრადუსი, აღვნიშნოთ აქვე ეს არის 90 გრადუსი და კვლავ დამატებული ალფა კუთხე. ანუ ამით შედგება ეს 180 გრადუსი. აქედან ალფა ტოლი იქნება 180 მინუს 38 მინუს 90 გავყოთ 2-ზე. ეს იქნება 180 მინუს 90 90-ია მინუს 38, ანუ იქნება 52 გავყოთ 2-ზე 26 გრადუსი. აი ეს ალფა გახლავთ 26 გრადუსი. აი ესეთი კუთხით უნდა დავაყენოთ ეს. ან ჰორიზონტისადმი რომ გვეკითხებოდნენ, იქნებოდა 90 მინუს 26, იქნებოდა 64 გრადუსი, ალბათ თუ არ მეშლებ. Ну, აი ალფას გვეკითხებიან და განსაზღვრეთ. ალფა აგერ ბეში არის ეს პასუხი და შევამოწმოთ, ეს იყო რომელი, მეხუთე ბ 26 გრადუსი. კი ბატონო, აი ესე ვიპოვეთ სარკე. Ану აი აქ გახსოვდეთ ხოლმე, რომ აი ეს კუთხეებიც ერთმანეთის ტოლია, ამათი ყველას ჯამი არის 180 გრადუსი. შემდეგი ამოცანა მეხუთე იყო, ეს გახლავთ 26, მეექვსე. კარგი, ჩავიდეთ 26 ამოცანაზე. ოცდამეექვსეში არის ესეთი პირვანა გასაგები. 26 ამოცანა. ცდებ ტყელ სარკეში, ანუ აი ეს ცდე გახლავთ ტყელი სარკე. ბეროს გამოსახულების რა ნაწილს ხედავს დამკვირვებელი, თუ მისი თვალი აწერტილში, აი აგერ არის დამკვირვებელი, აქედან აკვირდება სარკეს და მასში უნდა დაინახოს აი ამ ღეროს გამოსახულება, ჩვენი ღეროსი, რომელიც თვად ესე დავკვირდეთ, AB ღერო არის, რომლის სიგრძეც გახლავთ 4 უჯრა, აი ესეთი 4 უჯრა. ესე იგი, ამ ამოცანას რომ პასუხი გავცეთ, რა ნაწილს ხედავს ღეროს გამოსახულებისა დამკვირვებელი? Ну, ძალიან ისეთი უხეში გზა არის პირდაპირ რომ მივადგეთ, ავაგოთ მისი გამოსახულება ასე დაახლოებით, აი ესეთი იქნება. ხო? დავავლოთ სხივები სარკეში, სარკის ნაპირებზე აწერტილიდან, აი ესე იქნება, აი ესე. მეორე გავავლოთ აქეთ ამ მხარეს. ეთვეცდები ლამაზად ავაგო. აი ესე წავა მეორე. შეგვიძლია დაგვარა და ესეთი კუთხით უყურებს სარკეს და ის დაინახავს აი ამ ნაწილს. მაგრამ აი აქ ცოტა ძნელია. განსაზღვროთ რა ნაწილი არის ეს მთელი გამოსახულების, რასაც ხედავს, ანუ აი ეს რა ნაწილი არის. მეორე გზა არის ასეთი. ნახოთ არეკლილი სხივი. აწერტილიდან ცეში რომ დაეცემა, ის როგორ აირეკლება?
დავითვალოთ, ნახეთ ეს უჯრედის რაოდენობა, ადან სარკემდე გახლავთ 1 2 3 4 5 6 7 8 მართობულად მანძილი და ესე ირიბად კიდე ორი უჯრით არის გვერდზე დაშორებული, ანუ 8 და 2. 8 და 2 თუ გავითვალისწინებთ, მაშინ მისი გამოსახულება ვარეკლისხი უფრო სწორად მოვა აი ამ წერტილში. Dacă ce ar modes, ca certili da vorba, ca certilși. Ca certilși mova, da, ai se tu stora da vage, da tan da va gavit valistine, da mugire da va gvidebi. O, ruva da ori, aki knebo da erti, ori sami, otri, ai aki erti kvemot, ai, ai es. Ertena iri unda ego, sada ce zgaiulis, ja kad sam vam da gaiaros, da. Ai es nacili ari iz, rasat sarkeși hedavs, Geros ranatul s-a schedat, s-a terpilitan, tam cu rebele. Cu acuciure, vitpita pe șegulia, un ahotro esaris, ești ucira, dar cenili amare și mocțeul, anu teli sigtis. Ot ucirian igeros, ești ucris natul s-a schedat, tam cu rebele, sarke și taina. Vesero, ranatul s-a schedat, tam cu rebele, șegulia, quadro, ești meothet, taina. Anu șegulia, areculi scrivebit, mirebuli, camusahule, esmastorat, areculi scrivebit, camuicanuda, rasa, tismuacris, realurat, nandul saras, aina, tis, daina, haus, sarkeșit, tankiru, ebeli, et meothet. Esi po ot tam epse, tisamit, tiskadala mutmutara, tiaris, tisamit, Cel sarkeshi, heros gamusahule de sranatils, hedal tangreutu misitvali, ats ertilshi ariso. Titamit, tomarisak de pasohi, modit tangreut, sami odhet hedavs. Sami odhet, ce mi s-a zrit, verda inahat, modit avertitu titme pasohs kadava, modit pozdami ekses pasohs. Esaris oriatas eksmetis, mehlave. Pasos naha voriatas texmetis pasos. Rața, uzustobari și levada. Oriatas texmetis pasos și. Ara. Ulertizutit. Oriatas texmetis. Echlat. Echlave modzemni. Oriatas texmetis. Și pasă schema, va acna hot. Oriata stex meci, zic, o să dăm eu xi amocana. O să dăm eu xi amocana și pasuhi gahlat, a gât, d, aris, sorry, pasuhi. O să dăm eu xi și arit, d. Cargit. O să dăm eu xi și gahlat, d. Nahot, a vaciun. O să dăm eu xi și. Etex meteigo. S. Cedept el sarkeshi, geros gamosahulebis, ranatil schedas, tamkir vebeli. Hon, nu este ghicul data cu akage bulicen. Hon, nu este ghicul data cu akage bulicen. Hon, nu este ghicul data cu akage bulicen. Hon, sami meothebi. Hon, arastora dinșele. Esegi, es areculilis hivis, ai aket rats mohteva, im nazil ziari la paragi, dar ai iket rove, ho, martalialis. Ai am nazil ziari la paragi, ugat ravat, es gamusahule vara, vagi me karga, dak tavitan da imitomat. Ehla, ai mitom givut kirom, ai am isageva, cota tulisak miaris. Ai es rum tavshalot, ehla, dak arga davagot, nahet, ai es ujira sadhat, erti ujira akmova, Ai acmova, mere aiac, mere aiac, mere aiac, aiase. Echla, tu gavale, este zamit, corat, șeveț pevit. Amaze gavale, este zamit, aiase, este zepili. Da, meore kneba, ai aiac. Aiese, este zamit. Ai să trăci. Tot a zevit roțava, ufru aia cât mohte, va gheba tonă, erti, orida, mai este ahlovit, sami neotredic, neva este nam de la gheba tonă.
Ano, es kide utsva ISE unda tsamovides chveni esa da sadats ISE moxteba. Ha. Ano, kheli dageba namdilat chota sasharo sakme aris. Ai ეს იქნება 3 მე-4-ი. Მე ამან დამაბნია აქეთ რომ მოიჭრათ ჩავთვალე რომ ზედა ნაწილი უნდა ყოფილიყო. Არა, აი ეს ნაწილი არის რაც გამოჩნდება აი აქეთ დარჩენილი ნაწილი. Აქეთ დარჩენილი ნაწილი რაც გამოჩნდება სარკეში. Ანუ ეს გახლავთ 3 მე-4-ი. Ანუ აი ეს არის სწორი პასუხი. Ვაშოროთ 1 მე-4-ი აი ასე. Ანუ სწორად თუ ავაგებთ ჯერ გამოსახულებაში, აი აქ, აი მთელი საგნის გამოსახულება იქნება აი ასეთი, აი აქედან დაახლოებით აი აქამდე, 3/4-ს მოჭრის თუ არეკვლილი სხივებით მიმჯელებთ, არეკვლილი სხივი აი აქ გაივლის და აი აქ რაც დარჩება, აი ეს ნაწილი გამოჩნდებოდა სარკეში, ანუ 3/4. Კარგით, ეს იყო 26-ი ამოცანა. Mă simte de gâchlav, tot ce am eșvite. Icve. F focusul imanzilit, coneșem grebi linzida, sami F manzilit, așore bulim nati certili, vesici care îți mozrov, tavari opticuri herzi, martobula. La sami F manzil ziali la baraki, modit drorom ar dau cargot gamovi, că nu țin amuț anași mire buli pasuhebi. Tu linza aris, aiase, efi, ori efi, sami efi, Avem martobulatom, tavari optic, anu ai ase mozraobs. Ase mozraobs scheuli. Da, va interesează misi gamosahuleba rogori mozraobs. Gamosahuleba, misim de bareoba, ihneba, aiak, efs da oriev shua. Doruchenes manzili tu linzi danari sami efi. Gamosahulebis dashoreba linzi dan ihneba efnahevari efi. Ai aset, ai aset. Anu, აი ამ სიბრტყეში იმოძრავებს გამოსახულება. Და რადგან გამოსახულების ზომა ორჯერ ნაკლები იქნებოდა საგნის ზომაზე აქ რო იყოს, შესაბამისად საგნის მიერ გავლილი მანძილი ორჯერ მეტი არის გამოსახულების მიერ გავლილ მანძილზე. Ანუ თუ აქედან აქამდე ჩავა რაღაცა დროში, გამოსახულებას ჩავიდო და აი აქედან აქამდე ორ დროში და ეს მანძილი საგნის ზომაზე ორჯერ ნაკლები იქნებოდა, ეგრო საგანი ყოფილიყო. Ანუ სიჩქარე იქნებოდა ორჯერ ნაკლები მარტივად რო ვთქვა და აი ეს უნდა იყოს პასუხი 27-ში D. Ანუ აქ თუ დავაყენებდით ჩვენ რაღაც საგანს, მისი გამოსახულება იქნებოდა ნახევარი სიმაღლის და თუ ამ საგანს გავყვებოდით წვერო თავიდან ძირამდე რაღაც დროში, თქვა ცხის ჩავატარებით ან რამე იგივე მანძილს აქ დაფარავდა ცხადია გამოსახულებაზე იგივე გამოჩნდებოდა იგივე დროის განმავლობაში ოღონ ორჯერ ნაკლები გავლილ მანძილის გავლა მოუწევდა იმიტომ რომ სიჩქარეც ექნებოდა ორჯერ ნაკლების შედეგად. Კარგი დრე ნახევარი და შემდეგი კიდევ 31 ტესტი. Შემკრები ლინზით, რომლის ფოკუსური მანძილი არის 20 სანტიმეტრი, F არის 0 და 2 მეტრი. Თუმცა ამ შემთხვევაში შეგვიძლია სანტიმეტრებში დავტოვოთ ყველაფერი და ისე ამოხსნათ. Მაინც იგივეს მივიღებთ, ეკრანზე მიიღეს საგნის ორჯერ გადიდებული გამოსახულება, ანუ H-ში, ესე ვთქვა. H პატარასთან არის 2 და ეს იგივეა რაც თეორიიდან გვახსოვს F-ი შეფარდებული D-სთან. Ისი ტოლია მანძილის საგანსა და ლინზას შორის. Საგანსა და ლინზას შორის მანძილი არის D. აი ამას გვეკითხებია. Ხელი ლინზის ფორმულას თუ ჩავწერთ 1 F-თან 1 D-სთან პლუს 1 F-თან და რადგან D-ს გვეკითხებია, ჯობია აი ამ განტოლებიდან განსაზღვროთ F-ი და ჩავსვათ აქ. მივიღებთ 1 D-ს პლუს 1 შეფარდებული 2 D-სთან. აი ასე. Da, მივიღებთ ასეთ რაღაცას 2D იქნებოდა აქ 3 2D 2 იქნებოდა 3 თუ არ გვეშლებ და აქედან D ტოლი იქნებოდა 3F მეორე დის 3F მეორე დის. Კი ბატონო, ისიც რომ გავიხსენოთ რომ რადგან გამოსახულება გადიდებულია ამ შემთხვევაში საგანი უნდა იყოს მოთავსებული
F-sa da 2F shoris, anu D unda igos, ai am diapazonshi motavsebuli. Da vkhedat ro namdilad ase ari. 3/4 F-ia 20 cm tvari 30 ikneba, anu 1/4 jer meti. Saganza da linza shoris manzili 31 metreshia, ke batono 2 ari. Akhlat A. Da. 2015-16 წლებში კიდევ არის ოპტიკის ამოცანები. Სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა. Საკმაოდ ბევრი გავარჩიეთ. Თუ კიდევ ერთხელ გეტყვით, თუ თქვენ გააჩნიათ სხვა ამოცანებს, გექნებათ კითხვები, მოგწერეთ, კიდევაც გნებათ ჩატში, გნებათ იმ Facebook-ზე, იმ ჯგუფში, რომელშიც არის. Იტვირთება ასევე ზიარდება ეს ვებინარები სააბიტურიენტო. Დამატებით კიდე რაღაც სივრცეს ნახავთ, შეგვიძლია პასუხები გაქცეთ იმ კითხვებზე, რაც თქვენ გაგიჩნდებათ. Და ასე შემდეგ. Ამით მე მგონი დღეს დავასრულოთ ჩვენი ვებინარი. Შემდეგი ვებინარი გექნებათ შემდეგ ხუთ შაბათს, რომელსაც ბატონი გიორგი ლომიძე ჩაგიტარებს. Vor meșleba exit, vor moblenerze, ikneba uke la parake, angada amocmet, LZT, nicize, devsem, anosebi am webinarebis, ahlaki, me. Agizi avet, ben, am chvens. Prezentacias. Subscot. Da, ajam, ukacravat. Ai prezentații, tag-i și dovedit. Cargă-ți-o de bodet, mă mă val și-o hădram de.